გამარჯობა, მოგესალმებით. გაგვეცანით თუ შეიძლება? მე რადი ამზადებით თბილისში. უკვე მესმის გოგოვის კვირი. აი, აი, რა ბიჭი აქ მერტო. ვისთან ერთად მოხვედით? ჩემ მეუღლესთან. აა, უკვე მეუღლესთან. ბოლი დათრა. აჰა. გასაგებია. ეგ არ უნდა გეთქვა. მოწმე გამომიგდა მერა. სად არის მეუღლე? დარბაში თუ ა გულშემატკივრების ოთახში? ძალიან კარგი. მეუღლეს რა სახე აქვს წარმოიდგინე? მოიწვევი შენ სახში. X ფაქტორს განახებ მაშინ X ფაქტორს. გვიმღერე ბატონო. გისმენ. გასიმპათიური ბიჭო. სიმპათიური არის, მაგრამ всё, სხვისია, სხვისი. Maybe I'm foolish, maybe I'm blind. Thinking wow. See what we want. I know and I prove it, so maybe I'm blind. But I'm only human after all. I'm only human after all. Don't put the blame on me. Don't put your blame on me. Some people got a real problem. Feed at the soul them Lord heavens above I'm only human after all I'm only human after all Don't put the blame on me Don't put the blame on me I'm no prophet or messiah And shit no lucky is somewhere high აი საიქს ფაქტორები. Yeah. აი ბიჭი. სადა ვინერვი? არა უშავს. Браво, Мера, ძალიან მაგარი. ძალიან ხავერდოვანად რაღაცნაირად დაიწყე. ხო, რაღაცნაირად. კი. მერეც კარგი განვითარება იყო, ანუ როგორ იყო, იცი რომ ყველაფერი გამოაჩინე ამ სიმღერაში, რაც შეიძლებოდა, რომ აი ესეც შემიძლია, ესეც შემიძლია, მაღალი ნოტი შემიძლია, ფორცირებაც შემიძლია, ხრინწიც შემიძლია და вообще кацма არის კიდევ რა შემიძლია? ხავერდოვანი ტემბრიც შემიძლია. ანუ ყველაფერი შეგიძლია. მე ძალიან მომეწონა შენი გამოსვლა. ძალიან. ყველაფერი ერთად კარგად, რაღაცნაირად შენი იმიჯიც, ეს სტატუსიც, ეს რაღაცნაირი შარვალიც და მოიწონა სოფის. სოფო ვერ ათავებს ლაპარაკს. ვიზუალიც და კარგი ღიმილიც. გაიგო. გაი, გაი. გაი. ამ ნაცავლი როგორ ყავს? ო. ძალიან უხვდებით სცენა.